ეთერში ახალი სამზესოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. სამართალდამცველებისთვის და ახლობლებისთვის ამდრომდე უცნობია გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლის მამუკა ჯიბლაძის ადგილსამყოფელი. ახლობლები მას 11 ივნისის შემდეგ ეძებენ ჯიბლაძე მოსწავლეთა კომპიუტერზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდების ალგორითმის ავტორია. მან გამოცდების ეროვნული ცენტრი მას შემდეგ დატოვა, რაც განათლების მინისტრმა მაია მიმინოშვილი თანამდებობიდან დაითხოვა. ბოლო ინფორმაციით თამთა ჯანაძე გვერდობა პირდაპირ ეთერში. თამთა, გამარჯობა, როგორია ბოლო ინფორმაცია, თუ არის რამე ახალი? მოგესალმებით. ფოლ გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი მამუკა ჯიბლაძე 11 ივნისის შემდეგ აღარავის უნახავს. ამ ინფორმაციას მეცხრეხთან საუბრისას ოჯახის წევრები და ახლობლები ადასტურებენ, თუმცა სავარაუდო ვერსიებზე საუბრისგან თავს იკავებენ. ადამიანი გავიდა სახლიდან და აღარ არის. ჯერ ვერ იპოვეს. მეტი არ მომცაცა. يعني მას ასრება, რომაც ფიქრობ რაღაც ბოროტება იყო, არც ფიქრობ რაღაც მოიტაცა ცუდი აზრით. არ ფიქრობ ამას. მე ისე ფიქრობ, რომ რაღაც მოვიდა მამას. და სამწაყი და ოჯახმა სამსახურში. ანუ სამსახურში. და არ მივიდა არც ერთ ადგილას არ მივიდა არც ერთ. ოჯახმა საგამოძიებო მოქმედებების დაწყების თხოვნით პოლიციას უკვე მიმართა, როგორც მეცხრეხთან საუბრისას შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელმა შოთა უტიაშვილმა განაცხადა, საგამოძიებო მოქმედებები უკვე დაიწყო. მის გაუჩნდება სამსახურშილებით მის მონაწილეობას შეატყობინეს პოლიციას, მიიღო უსქილო დამინფორციო ქცევა მაშინ რომ მოქმედებს. არ გამოძიებს მიმდინარეობაზე კომენტარს ახლობლებს დავაკეთებ. რამდენიმე წუთის წინ ინტერნეტ გამოცემა ნეტგაზეთმა გავრცელა ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც აღნიშნული პიროვნება გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ ხელმძღვანელს მაია მიმინოშვილს უნდა შეხვედროდა და თუმცა აღნიშნული ინციდენტის გამო ეს შეხვედრა ვერ შედგა. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ მამუკა ჯიბლაძე იყო გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი და ქათის ალგორითმის ავტორი. მან გამოცდების ეროვნული ცენტრი მას შემდეგ დატოვა, რაც მინისტრმა მაია მიმინოშვილის გათავისუფლების გადაწყვეტილება მიიღო. და კიდევ ერთი საგულისხმო დეტალი, 1 ივნისს გამოცდების ეროვნული ცენტრის ცენტრის ყოფილმა თანამშრომლებმა გამართეს პრესკონფერენცია, სადაც ისაუბრეს პოლიციის თანამშრომლების მხრიდან მათზე განხორციელებულ ზეწოლაზე და საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებისთვის მიმართეს. დიდი მადლობა, ეს იყო თამთა ჯანაძე. ბიძინა ივანიშვილი არაპირებს მისთვის დაკისრებული ჯარიმის გადახდას. ამის შესახებ მან გორია ნიუსისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. კითხვაზე, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ კი ჯარიმას არ გადაიხდის, ივანიშვილი პასუხობს: ეს უნდა ვკითხოთ ხელისუფლებას, რას აპირებენ შემდგომში. მე მინდა დავაწყნარო საქართველოს მოსახლეობა და ვუთხრა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ერთი კაცი ისტერიკაშია და ის კარგად ხდება, რომ ყველაფერი მიდის დასასრულისკენ, ლოგიკური დასასრულისკენ. ამიტომ მას უნდა რომ წინააღმდეგობა დაწიოს, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი განვითარდება ლოგიკურად და ერთი კაცი ვერ შეძლებს საქართველოს მოსახლეობის შეჩერებას, აცხადებს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატებმა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ივანიშვილის დაჯარიმების შესახებ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრეს. იმ შემთხვევაში, თუ სააპელაციო სასამართლო საქალაქოს გადაწყვეტილებას ძალაში დატოვებს, ისინი საერთაშორისო სასამართლოს მიმართავენ. ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მთლიანობაში 158 640 1111 ლარი დაჯარიმდა. კონტროლის პალატის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმების მიხედვით ივანიშვილმა ქართული ოცნების საარჩევნო ინტერესებიდან გამომდინარე კომპანია გლობალ სანტინდის გამოყენებით მოსახლეობას უსასყიდლოდ გადასცა ათობით ათასი სატელიტური ანტენა. მეორე ოქმის მიხედვით კი მან შეპასე ბურჯისა და შეპასე ელიტა ბურჯის სახელზე 229 ერთეული ავტოსატრანსპორტო საშუალება დაარეგისტრირა, რომელთა გამოყენებითაც უსასყიდლოდ უწევდა მომსახურებას პოლიტიკურ გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველოს. შევიტანეთ საჩივარი სააპელაციო სასამართლოში, საქალაქო სასამართლოს მეშვეობით, სადაც ჩამოვაყალიბეთ ის არგუმენტაცია, რომლის მიხედვითაც სააპელაციო სასამართლო ვალდებულია გააუქმოს საქალაქო სასამართლოს უკანონო დადგენილება ბიძინა ივანიშვილის დაჯარიმებასთან დაკავშირებით. მე მიმაჩნია, რომ და არა მარტო მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი თანამოაზრე ყავს, რომ ეს არის სულიად სწორი, სამართლიანი, ობიექტური და სულიად ადეკვატური გადაწყვეტილება. რას მოიმოქმედებს ხელისუფლება ამის შემდგომ, დაველოდოთ.
უწყებათაშორისი კომისია ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციით მიმართავს კომისიის განცხადებით არასამთავრობო ორგანიზაციებსა და პოლიტიკური პარტიებთან შეხვედრისას მათმა ნაწილმა ყურადღება სოციალური დახმარების შეჩერების შემთხვევებზე გაამახვილა, სადაც ისინი ამ გადაწყვეტილების მოტივად მოქალაქეთა პოლიტიკურ აქტივობას ასახელებენ. კომისია რეკომენდაციას აძლევს ჯანდაცვის სამინისტროს წინასაარჩევნო პერიოდში შეაჩეროს სოციალური დახმარების ბაზაში დარეგისტრირებულ მოქალაქეთა სოციალური მდგომარეობა. განათლების სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ გამოკვლევა დაიწყო. ამის საფუძველზე ხარაგაულის რესურსცენტრმა დატოვა თანამდებობა. ჩვენ მზადდებით, რომ შემდგომშიც უწყებათაშორის კომისიასთან მჭიდრო თანამშრომლობა გავაგრძელოთ. კიდევ ერთი განცხადება უწყებათაშორისმა კომისიამ დღეს გამართულ ბრიფინგზე განათლების სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად რააკეთა კომისიის განცხადებით საჯარო სკოლებსა და ადმინისტრაციულ ორგანოებს თაქვამდებარებულ უწყებებში სამსახურიდან გათავისუფლების რამდენიმე შემთხვევას ჰქონდა ადგილი. იმისათვის რომ გამოირიცხოს სპეკულაციები იმასთან დაკავშირებით, რომ რომელიმე ოჯახს არასამართლიანად ან პოლიტიკური ნიშნით შეუჩერდა ესა თუ ის სოციალური დახმარება, სწორედ ამ მიზნით ვიღეთ გადაწყვეტილება და ვითვალისწინებთ რეკომენდაციას, რომ სრულად შევაჩეროთ პროცესი გადამოწმებებისა ასეთ ოჯახებში არჩევნებამდე. გარდა იმ შემთხვევებისა, კიდევ ერთხელ ვიძახი, როდესაც ოჯახი თვითონ მოგმართავს ასეთი სურვილი. სამართალდამცველო კამპანია ეშენდება ხელისუფლების წინასაარჩევნო დარღვევებზე ობიექტური და თანმიმდევრობრივი რეაგირების ტერმინ მოუწოდებს არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, რომ კონტროლის პალატის, სასამართლოსა და პროკურატურის ქმედებები პოლიტიკური პარტიების წინააღმდეგ სუბიექტურია. პარტიის წარმომადგენელთა და მხარდამჭერთა მიმართ წაყენებული ბრალდებები და გამოყენებული სანქციები დაუსაბუთებელ ფაქტებს ეყრდნობა. კამპანიის წევრები ამბობენ, რომ მათი მოთხოვნის მიუხედავად საზოგადოებას პლურალისტულ მედიაზე წვდომა უნდა ჰქონდეს. ინფორმაციის ხებისა და გავრცელების გზები კი ყოველ დღე იზღუდება. დღესვე სამართალდამცველო კამპანიის წარმომადგენლებმა მასთერის პრინციპის შემოღების შესახებ განცხადება წარმოადგინეს, რომელსაც ხელს 13-დან 12 პოლიტიკური პარტია აწერს. აღნიშნული უწყებების მიერ პარტიის წარმომადგენელთა და მხარდამჭერთა წინააღმდეგ გაკეთებული ბრალდებები ხშირ შემთხვევაში იყო არასაკამარისად დასაბუთებული, ხოლო სანქციათა შეფარდების პროცესი იმდენად დაჩქარებულ ტემპებში მიმდინარეობდა, რომ რეალურად ხელი ეშლებოდა დაცვის უფლების ეფექტურ განხორციელებას. ქვეყანაში მასთქერის და მასთოფერის დანერგვასთან დაკავშირებით ხელს მხარს უჭერს 12 კვალიფიციური სუბიექტი და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა არის დარჩენილი, ვინც არ იზიარებს ჩვენს მოსაზრებას. ახალი მემარჯვენეების ინიციატივით იურიდიულმა კომიტეტმა საარჩევნო კოდექსში ცვლილებები მიიღო, როგორც პროექტ არდატარის ხელმძღვანელმა მამუკა კაციტაძემ აღნიშნა. ამომრჩეველთა სიების დაზუსტებამ ორი ახალი სტატუსის დამატება მოითხოვა, საზღვარგარეთ გასულთა და ერთწოდებულ დაუდგენელ პიროვნებათა სია. პარლამენტის იურიდიულმა კომიტეტმა სულ მემარჯვენეების 4 ინიციატივა მიიღო. ჩვენ აუცილებლად და საჭირო ჩავთვალეთ, რომ ქართული კანონმდებლობა იცნობდეს ამომრჩეველთა ერთიან სიაში ორ კონკრეტულ სტატუსს. ერთი არის საზღვარგარეთ მინაწერს და მეორე იცნობდეს ცალკე მყოფ სიას. ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეები შეყვანილი იქნებიან, დაბადებით ქართველები და საქართველოში 5 წლის განმავლობაში მაცხოვრებლები შეყვანილი იქნებიან იმ ფაქტობრივი მისამართის მიხედვით, რაც მათ გააჩნიათ მოცემული მომენტისათვის. 10 ივლისამდე ნებისმიერი ასეთი ორგანიზაცია, ნებისმიერი მოთხოვნით გადამოწმების დროს, ეს იქნება კარდაკარი თუ სხვა მათ მიერ შემუშავებული მეთოდი, მომაწოდოს ინფორმაცია უცხოეთში გასულებზე, გარდაცვლილებზე, მიწერებზე. დიპლომატები საქართველოში ეუთოს მისიის აღდგენას ცდილობენ. ამის შესახებ განცხადება ეუთოს მოქმედმა თავმჯდომარემ ირლანდიის ვიცე-პრემიერმა გააკეთა. იმონ გილმორი საქართველოს სადარო საქმეთა მინისტრ რიგოლ ვაშაძე შეხვდა მხარებმა საქართველოში დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნებისა და რუსეთის მიერ სამხედრო სწავლების ჭავკას 2012-ის თემები განიხილეს. მომდენო შეხვედრას ეუთოს მოქმედი თავმჯდომარე საქართველოს პრეზიდენტთან ბათუმში გამართავს. ჩვენ განვიხილეთ ეუთოს მისიის აღდგენის საკითხი. მისიის აღდგენა კონფლიქტების დარეგულირების პროცესისთვის აუცილებელია. ასევე განვიხილეთ დაგეგმილი არჩევნების თემა. ვიმედოვნებთ, რომ არჩევნები დემოკრატიულად ჩატარდება და ქართველი ხალხის ნებას გამოხატავს. საქართველო მუდმივად აცხადებდა და გამოაცხადებს მომავალშიც, რომ ეუთოს საქართველოში გააქტიურება აქვს საციცოცხლო მნიშვნელობა. აუცილებელი არის ეუთოს მისიის ფართო სრულმასშტაბიანი მისიის აღდგენა საქართველოში.
ქართული ოცნების მხარდამჭერი არცია ჟენევაში გაროს ადამიანთა უფლებების კომისრის რეზიდენციის წინ შვეიცარიაში მცხოვრები ქართველები შეიტრიბნენ და საქართველოში მიმდინარე არციებს სოლიდარობა გამოუცხადეს. შეკრებაზე რეზოლუცია იქნა მიღებული. არციის მონაწილეების განცხადებით საქართველოს ძალიან საშიშს ასადგეს. ქვეყანაში მოშლილია სოციალური და ჯანმრთელობის დაცვის ინსტიტუტები. შვეიცარიაში მცხოვრები ქართველები 17 ივნისად შეიტრიბებიან და ამზრდით ოზურგეთში გამართულ ქართული ოცნების არციას სოლიდარობას გამოუცხადებენ. ერთი ადამიანის ნებასურვილზე დამოკიდებული საქართველოს ძალიან საშიშს გზას ადგას სააკაშვილმა და მისმა მიმდევრებმა ძალაუფლების შენარჩუნების სურვილით და უგნური პოლიტიკით საფუძველი მოურყია ქვეყნის ეკონომიკურ მომავალს. სრულიად გაანადგურა სამართლისა და სამართლიანობის შეგრძნება. ფეხქვეშ გათელა საყოველთაოდ აღიარებული ადამიანის უფლებები. ფაქტობრივად მოშლილია სოციალური და ჯანდაცვის ინსტიტუტები, გააღრმავა ტერიტორიული კონფლიქტები და დაკარგა ტერიტორიები. ჩვენ შვეიცარიაში მცხოვრები კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები შევიკრიბეთ დღეს ჟენევაში, რათა მხარი დაუჭიროთ ქუთაისში გამართულ წინასაარჩევნო თავყრილობას. ნაციონალების მორიგი ხერხი საარჩევნო ხმების მოსარგებლად მმართველი პარტია საქართველოს აზერბაიჯანულ მოსახლეობას აიძულებს ყურანზე დაიფიცოს, რომ არჩევნებში მხოლოდ მათ დაუჭერს მხარს. მარნეულის რაიონის მაცხოვრებლები ამას კამერის წინ ადასტურებენ. სოფელ ირგანჩაიში ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ამაზე დიდი ხანია მუშაობენ. პარლამენტა ვიპრალი ის იმისთვის ავირჩიეთ, რომ ჩვენზე ეზრუნა, მაგრამ ამას არ აკეთებს. ამბობს, რომ ეს მისი მიწაა. მათ ყურანი მოიტანეს და მოგთხოვეს, რომ მასზე დაგვებიცა, რომ მას მივცემდით ხმას. ასე უნდა ჩვენი ხმების მიღება. ეს სამართლიანია? კანონოთ არის მითვისებული ვინმე ოგრიაშვილის მიერ სოფლის მიმდებარე მიწები და შესაბამისად მოგვაწოდეს დოკუმენტაცია, ანუ ეს არის საჯარისტი და მონაწერები და სხვა დოკუმენტაცია. ამის შესაბამისად ვიწყებთ ამ მიწების გასხვისების პროცედურის, ანუ კანონიერების შესწავლას, ან რამდენად კანონიერად გასხვის და ეს მიწები. ეკონომისტი შალვა მერქვაბიშვილი საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის საგარეო ვაჭრობის თემაზე სკანდალურ მონაცემებს აქვეყნებს. მეცნიერი ორი ქვეყნის ოფიციალურ მონაცემებზე დაყნობით ამტკიცებს, რომ ამერიკიდან იმპორტირებული პროდუქციის 45% ქართულ ბაზარზე საბაჟო პროცედურების გვერდის ავლით ხდება, რითაც სახელმწიფო ბიუჯეტი მნიშვნელოვან შემოსავლებს ტარდება. ამერიკის სახელმწიფო აღწერის ბიუროს მონაცემებით 2004 წლიდან შეერთებული შტატებიდან საქართველოში ექსპორტის საერთო მოცულობამ $3 მილიარდი შეადგინა, თუმცა საჯარის მონაცემებით ანალოგიურ პერიოდში ამერიკიდან იმპორტის ოდენობა მხოლოდ $1.66 მილიარდია. ეკონომისტის გათვლებით ბიუჯეტმა გადასახადების სახით $1 მილიარდზე მეტი იზარალა. შალვა მერქვაბიშვილი აცხადებს, რომ ჩრდილოვანი ოპერაციების უკრად ხელისუფლებასთან დაახლოებული მონოპოლიური ჯგუფები დგანან. ყველაზე დიდი სხვაობა ნავთობ პროდუქტებშია, ხო? ამერიკული მხარე აფიქსირებს $56.7 მილიონს, ჩვენები აფიქსირებენ $700.000. აქ ექსპორტის რეჟიმით საქართველოდან გასულ წელს გასულია მარტო 187,000 დოლარი. ანუ ამერიკიდან მთლიანად ამერიკის მხარის მიერ საქართველოში დაფიქსირებული, ანუ ჩვენთვის იმპორტირებული ნავთობპროდუქტის მხოლოდ 0.3%. მოახდენ და გავლენას. მე მგონი არა. საქმე გვაქვს ელიტარული კორუფციის კერძო შემთხვევასთან, როცა სულ 3-4 ადამიანის ხელში ეს თავმოყრილი და სწორედ მათ ეგრეთ წოდებულ აფშჩაკში თვითონ ამ სიტყვას იყენებენ, ანუ მათ შავ საერთო სალაროში და მათ ჯიბეებში ილექება ყველაფერი. მერე ვის რას მისცემენ გასამჯელო სახით, ეს მათი საქმე. საქართველოს საბაზო შემთხვევაში ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიას ვერ გადმოახავს ვერც ერთი ტვირთი, რომელი ქვეყნიდანაც არ უნდა იყოს, თუკი მან არ გაიარა ადეკვატური საბაზო კონტროლი. თავისუფალი პროფკავშირი სოლიდარობა ორი საინიციატივო ჯგუფს, ორგანიზაციები უმუშევართა კავშირი დასაქმებისთვის, ჟურნალისტთა დაცვის საერთაშორისო ცენტრი და ხელოვნების განვითარებისა და დაცვის ცენტრი გაემიჯნა. ორგანიზაციის წევრები ალექსანდრე შალამბერიძეს ბრალდებენ გაერთიანება სოლიდარობა ორი საკუთარ პიარ საშუალებად გამოყენებაში. თავისუფალ პროფკავშირს გამიჯნულ არასამთავრობო ორგანიზაციებს არ სურთ მონაწილეობა მიიღონ პოლიტიკური პარტიებისა და კონკრეტული პოლიტიკოსების პიარ კამპანიასა და რეალიზაციაში.
ყველას მივცემთ საშუალებას და დავანახებთ, როგორი იქნება რეალური პროფკავშირი და რაც უფრო დიდი იქნება კონკურენცია ამ ქვეყანაში პროფკავშირებთან მიმართებაში, მით უკეთესი იქნება ეს ჩემი სტრუქტურისთვისაც და რა თქმა უნდა ორჯერ უკეთესი იქნება ეს საზოგადოებისთვის, რომელსაც ექნება არჩევის საშუალება, სად რომელ ორგანიზაციაში გაწევრიანდეს და როგორ მიაღწიოს თავისი უფლებების დაცვას. ადვოკატი რამინ პაპიძე პოლიტიკაში მიდის, როგორც თავად ამბობს, საყვარელ პროფესიას მაშინ დაუბრუნდება, როცა ქვეყანაში სამართლიანი სასამართლო იქნება. ის კატეგორიულად გამორიცხავს ნაციონალურ მოძრაობასთან, ქრისტიან დემოკრატებთან, ახალ მემარჯვენეებსა და ლეიბორისტულ პარტიასთან თანამშრომლობას. მისივე თქმით, ამ ეტაპზე მოლაპარაკება აქვს სამ პოლიტიკურ პარტიასთან. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ხელისუფლების მხრიდან მიმდინარეობს მიზანმიმართულად, ასე ვთქვათ, ადვოკატთა კორპუსის ინსტიტუციონალური დისკრედიტაცია და ბოლო წლებში განსაკუთრებით მე განვიცდი, ერთ-ერთი ადვოკატი განვიცდი პროფესიულ დევნას ხელისუფლების მხრიდან და მიმაჩნია, რომ აქედან გამომდინარე ჩემი მოღვაწეობა, ასე ვთქვათ, და საქმიანობა, საადვოკატო საქმიანობა ყოველად უსარგებლოა, როგორც საზოგადოებისთვის, ასევე პირადად ჩემთვის. წლის საპატიო გამჩახველის დიპლომი ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრს ალექსანდრე ხეთაგურს დაუგზავნა. ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, ენერგეტიკის მინისტრმა მოჭრილი ტყის რაოდენობით კონკურენტებს დიდი უგულავას და გოგო ხაჩიძესაც კი დაუსრო. მიღებულ დიპლომთან დაკავშირებით ენერგეტიკის სამინისტრო კომენტარს არ აკეთებს. ეს საპატიო სიგელი გადაეცემა ხეთაგურს. ამჯერა რომ ის დაიკავებს მისი კაბინეტის ღირსეულ ადგილს. წლის საპატიო გამჩეხველის სიგელი ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა დღეს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრს ალექსანდრე ხეთაგურს გაუგზავნა. შეიძლება ქვეყანაში 4000 ჰექტარ ტყის მასივზე მოდიოდეს ერთი რეინჯერი და იმ რეინჯერს კონდეს ხელფასი 400 ლარი, ხოლო მინის კონდეს 8000 ლარი. პოზირება კამერების წინ და იმის თაობაზე ლაპარაკი, რომ ჩვენ ბუნებას ვიცავს, ეს არის აბსურდი. ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, ენერგეტიკის მინისტრმა მოჭრილი ტყის რაოდენობით კონკურენტებს გიგი უგულავას და გოგა ხაჩიძესაც გაუსწრო. კატასტროფულად არის გაზრდილი ნებართვების, ანუ ბრძანებების გამოცემა ენერგეტიკის სამინისტროში და სპეცჭრების დანიშნვა. საქართველოს მწვანეთა მოძრაობა ჩვენს ქვეყანაში შექმნილ კატასტროფულ ეკოლოგიურ ვითარებაზე საუბრობს და ტყის მასობრივ გაჩეხვას დიდი ჰესების მშენებლობას უკავშირებს. ბრძანებები არსებობს მინისტრის, რომ მას მიენიჭა უფლება გაჩეხოს გარკვეული მონაკვეთით, ან ეს არის პირწმინდა ჭრა, ეს არ არის ჭრა რაღაცა წესებით, სპეცჭრა არ მოითხოვს ჭრის წესების დაცვას. ტყეების გაჩეხვის პრობლემასთან დაკავშირებით კომენტარს არაკეთებს ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო. როგორც საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში განგვიცხადეს, ბრალდებებს ისინი სერიოზულად არ აღიქვამენ. სტრასბურგში ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ სასამართლოში რუსეთის წინააღმდეგ საქართველოს საქმის ბოლო მოსმენა დღეს დაიმართება. ამით საქმეზე პროცედურული და შინაარსობრივი მუშაობა დასრულდება. სტრასბურგის სასამართლო კი გადაწყვეტილებას რამდენიმე თვეში გამოაცხადებს. საბოლოო განხილვის დაწყებამდე ქართული დელეგაციის წევრები ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის პრეზიდენტს პირისპირ შეხვდებიან. საქართველოს მიერ მეზობელი ქვეყნის წინააღმდეგ სარჩელი 2006 წელს რუსეთიდან ქართველების უკანონო დეპორტაციას ეხება. ქართველმა მხარემ სტრასბურგის სასამართლოს 2007 წელს მიმართა. ახალმა მემარჯვენეებმა მასწავლებლებისთვის შრომის ანაზღაურების წესი გააპროტესტეს. მემარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერის ფირთე ჩიხრაძის თქმით, განათლებისა და მეცნიერების მინისტრის 2011 წლის 18 ოქტომბრის ბრძანებით მასწავლებლები დისკრიმინაციულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. მათთვის სრულ განაკვეთად მიჩნეულია კვირაში 18 საათი და არ უნაზღაურდებათ 18 საათზე მეტ ჩატარებული დაკვეთილების თანხა. ჩიხრაძე მაგალითად ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლები მოიყვანა და აღნიშნა, რომ ისინი კვირაში მინიმუმ 20 საათი თითვირთებიან. შესაბამისად, თანხა, რომელიც მათ არ უნაზღაურდება, წელიწადში 427 ლარს შეადგენს. საქართველოს მასწავლებლებისათვის, საჯარო სკოლაში დასაქმებული ადამიანებისათვის ეს არის თითქმის 2 თვის ხელფასი ხშირ შემთხვევაში, ან მინიმუმ 1 თვის ხელფასი მაინც. ჩვენ დღესვე მივმართავთ ბატონ შაშკინს, რომ ეს ხარვეზი, ეს შეცდომა, თუ ეს შეგნებული, ასე ვთქვათ, გაპარებული ნაბიჯი მის ბრძანებაში გამოსწორდეს დაუყოვნებლივ, რომ არ მოხდეს მასწავლებლებისათვის პირდაპირ მტაცებლურად ჯიბეში ხელის ჩაყოფა.
თავისუფალი საქართველოს რეგიონალური მდივანი გიორგი ყროაშვილი პროკურატურას მიმართავს შეისწავლოს, რატომ ანიჭებენ უცხოელებს საქართველოს მოქალაქეობას. მისი ინფორმაციით, მხოლოდ აჭარაში 19000 თურქმა მიიღო საქართველოს მოქალაქეობა. გიორგი ყროაშვილი ხელისუფლების ამქმედებას არჩევნებს უკავშირებს. ჩვენ მიმართავთ გენერალურ პროკურატურას, იუსტიციის სამინისტროს და მიმართავთ ბატონ თურქეთის ელჩს. გააკეთონ განცხადება, თუ ოფიციალურად რამდენი თურქი არის ჩაწერილი საქართველოში და რატომ რა კრიტერიუმებით ხელმძღვანელობენ ამ თურქების ჩაწერას. ჩვენი ინფორმაციით ახლა არის დადასტურებული, მაგრამ ფლობთ ინფორმაციას, რომ ეს რაოდენობა არის 19000 და შესაძლებელია კვლავ გაიზარდოს. ეთერში ახალი სამზადა უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. რუსეთში ოპოზიციის ლიდერების დაკითხვა გრძელდება. საგამოძიებო კომიტეტში დღეს დილით ალექსეი ნავალნი და სერგეი უდალცოვი დაიბარეს. ოპოზიციონერებს დაკითხვაზე 6 მაისის საპროტესტო აქციაზე პოლიციასთან შეტაკების სქემასთან საქმესთან დაკავშირებით მოწმის სტატუსით იბარებენ. დღეს ალექსეი ნავალნის ხელმოწერის ექსპერტიზა მოსთხოვეს, თუმცა ოპოზიციონერებმა ლიდერებმა გამოძიებლებს თავისი ხელმოწერის ნიმუშზე უარი უთხრა იმ მოტივით, რომ მას მოწმის სტატუსი აქვს. საგამოძიებო კომიტეტიდან ნავალნი ოფისში გაემგზავრა, სადაც სამართალდამცველები მორჩხრეკას ატარებდნენ. კორუფციასთან ბრძოლის ფონდის ჩვენი ოფისი გუშინ გაჩხრიკეს. წაიღეს ერთი მობილური ტელეფონი, რამდენიმე სიმბარათი, საბუთები და კომპაქტური დისკი. თან გამაფრთხილეს, რომ ჩხრეკა გაგრძელდებოდა, გუშინ სეიფი დალუქეს და დღეს ალბათ მას ცალკე გაჩხრეკენ. დაკითხვაზე გამოძიების მთავარი მიზანი ჩვენი დაშინება და დეზორიენტაცია არის. იმისთვის, რომ საზოგადოებრივი საქმიანობის ნორმალურად წარმატვისთვის შესაძლებლობა არ მოგცენ. შეუძლიათ ყოველდღიურად დაგვიბარონ, უსასრულოდ დაგვისვას შეკითხვები, მაგრამ ამ მეთოდით ვერ დაგვაშინებენ. მზადოთ გამოძიებასთან ვითანამშრომლოთ და ამასთანავე გავაგრძელოთ ჩვენი სოციალური აქტივობა. ნატოს გენერალური მდივანი პაკისტანს საზღვრის გახსნისკენ მოუწოდებს შუა აზიის სახელმწიფოებთან სატრანზიტო ხელშეკრულების მიუხედავად ჩრდილო ატლანტიკურ ალიანს პაკისტანზე გამავალი მაგისტრალი სამხედრო ტვირთის გადასაზიდად ესაჭიროება. ნოემბერში მომხდარი ინციდენტის შემდეგ ისლამაბადმა ნატოს საზღვარი ჩაუკეტა. ამერიკულმა უპილოტო თვითმფრინავებმა პაკისტანში ტერორისტების პოზიციები დაბომბეს, რასაც 25 პაკისტანელი ჯარისკაცი ემსხვერპლა. მომხდარი შემდეგ ისლამაბადსა და ვაშინგტონ შორის ურთიერთობა დაიძაბა. Distant future expertise that we want as many options as სურს პარტო არჩევანი გქონდეს. უდავოა, რომ ავღანეთის მისია დასასრულს უახლოვდება და ამიტომ ლოჯისტიკის მიმართულებით პრობლემები მატულობს. ჩვენ ტრანზიტი გჭირდება, მაგრამ პაკისტანმა გზა ჩაგვიკეტა. მოლაპარაკებები კი უშედეგოდ დასრულდა. იმედი მაქვს პაკისტანის სატრანზიტო გზას ისევ გახსნას. ალ-ქაიდასთან ბრძოლაში იემენის არმია მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწია. სამხედროებმა ორი ქალაქი დაიბრუნეს, რომელსაც ბოლო ერთი წელიწადი ტერორისტული ორგანიზაცია აკონტროლებდა. იემენის სამხედრო ოპერაციაში მონაწილეობს შეერთებული შტატები. ამერიკული უპილოტო თვითმფრინავები ტერორისტების პოზიციებს ბომბავენ. ესპანეთში უკვე მეორე კვირაა მაღაროელების დაფიცვა მიმდინარეობს. არც ის მონაწილეების სახელმწიფო დაფინანსების 64%-ით შემცირებას აპროტესტებენ, რის გამოც ბევრი მაღარო იხურება. პროტესტის ნიშნად მაღაროელებმა ჩრდილოეთ ნაწილში ავტომაგისტრალებზე ბარიკადები აღმართეს. პოლიციის გამოჩენისთანავე კი ამბოხებულებმა მთებს შეაფარეს თავი და სამართალდამცველებს თვითნაკეთი ყუმბარები დაუშინეს. საპასუხოდ პოლიციამ მსხვილმდენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიყენა. თურქული კომპანია სანექსპრესის თვითმფრინავი ბუქარესტის აეროპორტში ერთსტრემალურად დაეშვა. მიზეზი ბოინგში და 37-ის ბორტზე მომხდარი ჩხუბი გახდა. თურქეთის ორმა მოქალაქემ ბორტგამცილებელს სასტიკად ცემეს. ლაინერი ფრანკფურტიდან ანკარაში მიფრინავდა, თუმცა ეკიპაჟი იძულებული გახდა ფრენის კურსი შეეცვალა. თვითმფრინავი აეროპორტში უსაფრთხოდ დაეშვა. ბორტგამცილებელი საავადმყოფოში გადაიყვანეს. ჩხუბში მონაწილე მგზავრები კი დააპატიმრეს. ლევან მიქელაძის სახელობის ფონდმა სტუდენტებისთვის სპეციალური პრემიები დააწესა. წელს მონაწილეობის მსურველმა სტუდენტებმა საგარეო პოლიტიკისა და ეროვნული უსაფრთხოების საკითხებზე შექმნილი თემები წარადგინეს. პირველი ადრილი სანტ-ენდრიუს უნივერსიტეტის სტუდენტმა სანდრო მედრელიშვილმა აიღო. ავიღე პირველი ადგილი, ვარ ძალიან მოხარული და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ფონდს, ამ კონკურსის ორგანიზებისთვის. მოხარულები ვართ, რომ წელს უკვე მნიშვნელოვნად გაიზარდა როგორც მონაწილეთა რაოდენობა, ასევე ჩვენთან წარმოდგენილი ნამუშევრების ხარისხი. ჩვენ ვაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას.
თბილისის შოთა რუსთაველის სახელობის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტში ლერწ მცოდნეობის ყოველწლიური სამეცნიერო სესია გაიმართა. სესია ცისფერ ყანწელთა შემოქმედებას ეძღვნებოდა. ქართველმა მეცნიერებმა მოხსენებები მოამზადეს, სადაც ცისფერ ყანწელთა ნაშრომები, პორტრეტები და ურთიერთობები იყო განხილული. ღონისება პროფესორმა აპოლონ სილარდაძემ გახსნა. სესია ორდღიანია და ხვალდასრულდება. ჩვენი წლევანდელი სესიის უმთავრესი მიზანი ის იყო, რომ ქართული ლექსის ძველ ცნობილ მკვლევარებთან ერთად მონაწილეობა უნდა მიეღოთ ახალგაზრდა მკვლევარებს. და მართლაც ორი სექცია წლევანდელი სამეცნიერო სესიისა დაყრდნობილი იქნება იმ ახალგაზრდა მკვლევარებზე, რომლებიც ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტში იზრდება. ფართოდ მომცეს უფლება გამეგო თემა და ხვალ წავიკითხავ მოხსენებას ორი ძველ შუმერული ტექსტის შესახებ. ლიტერატურათმცოდნეები დიდი იმედი მაქვს, რომ ჩაერთვებიან დისკუსიაში და თავიანთ აზრს შემომთავაზებენ ჩემ მიერ წამოჩენილ საკითხებთან დაკავშირებით. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბავით ეთერში 6 საათზე დავრუნდებით. გაგველოდეთ.